თქვენი მოწყობილობა შეკეთებას საჭიროებს. ჩვენ ვთავაზობთ უფასო დიაგნოსტიკას. ვიღებთ და გიბრუნებთ პირდაპირ კართან ზარების და გადაადგილების გარეშე. შეკეთებამდე ვაგზავნით შეთავაზებას და ვაგრძელებთ მხოლოდ თქვენი თანხმობის შემდეგ. მარტივი, გამჭვირვალე და პროფესიული. ბმული აღწერაში. ვიდეო კომპიუტერის ვენტილატორის შეცვლის პროცესზე საუბრის დაწყებამდე მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ რამდენიმე ფაქტორი, რათა სამუშაო მაქსიმალურად უსაფრთხო და ეფექტური იყოს. თუ შენ ვერ ხვდები, რატომ უნდა გამოცვალო ვენტილატორი, შეიძლება დაგჭირდეს უფასო დიაგნოსტიკა, რათა გაირკვეს, თუ რა არის კომპიუტერში პრობლემა. ამისთვის შეგიძლია მოიძიო სპეციალისტები, რომლებიც უფასო დიაგნოსტიკას სთავაზობენ. 1. მომზადება. პირველ რიგში გამორთეთ კომპიუტერი და გამოერთეთ ყველა კაბელი. დარწმუნდით, რომ კომპიუტერი სრული სიმშვიდეშია. ამის შემდეგ მოამზადეთ საჭირო ინსტრუმენტები, ბრუნავი ხრახნები, პლასტიკური ქუდები და ანტისტატიკური ნაჭერი. 2. განათავსეთ კომპიუტერი. დამსხვრეული ან დაბალი ხარისხის ვენტილატორი შეიძლება გამოიწვიოს კომპიუტერის გადახურება. ამიტომ ძველი ვენტილატორის შეცვლა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. შეამოწმეთ, რომ კომპიუტერი იდგეს სუფთა და მშრალ ადგილას, რათა არ მოხდეს დამატებითი დაზიანება. 3. ყურადღება დაუთმეთ კორპუსის გახსნას. გამოიყენეთ მბრუნავი ხრახნები, რომ გახსნათ კომპიუტერის კორპუსი. გააკეთეთ ეს ნელა და ყურადღებით, რათა არ დააზიანოთ სხვა კომპონენტები. გახსნის შემდეგ დარწმუნდით, რომ არ დარჩენილა მტვერი ან სხვა დაბინძურება. 4. ვენტილატორის აღმოჩენა. ვენტილატორი ჩვეულებრივ მდებარეობს კორპუსში, ხოლო მისი აღმოჩენა მარტივი უნდა იყოს. თუ ვენტილატორი დაზიანებულია, შეგიძლიათ შეამჩნიოთ ხმაური ან დაბალი ეფექტური მუშაობა. 5. ვენტილატორის მოხსნა. აქ დაჭირდა თქვენი ყურადღება, რადგან ძველი ვენტილატორის მოხსნა იყო საჭირო. ნელა და ყურადღებით ჩამოწერეთ ვენტილატორი, რათა არ დააზიანოთ ელექტრონული ნაწილები. 6. ახალი ვენტილატორის დამონტაჟება. ახალი ვენტილატორის დამონტაჟების პროცესში დარწმუნდით, რომ იგი სწორად არის მიბმული და არ არის სუსტი საკაბელო. ახალ ვენტილატორზე უნდა იყოს მითითებული, როგორ უნდა დამონტაჟდეს იგი. 7. დახურვა. ამის შემდეგ დააბრუნეთ კორპუსის ნაწილები და მბრუნავი ხრახნები. დარწმუნდით, რომ ყველაფერი სწორად არის დამაგრებული და კომპიუტერი მზად არის გამოსაყენებლად. 8. ტესტირება. საბოლოოდ შეერთეთ კომპიუტერი და ჩართეთ იგი. დარწმუნდით, რომ ახალი ვენტილატორი სწორად მუშაობს და არ არის ხმაური. თუ ყველაფერი კარგია, შეგიძლიათ გამოიყენოთ კომპიუტერი. ამ სახელმძღვანელო საშუალებით, თქვენ შეძლებთ მარტივად და უსაფრთხოდ შეცვალოთ ვიდეო კომპიუტერის ვენტილატორი. თუ თქვენ გაქვთ დამატებითი კითხვები, შეგიძლიათ მიმართოთ პროფესიონალებს, რომლებიც დაგეხმარებიან საჭიროების შემთხვევაში. თქვენი მოწყობილობა შეკეთებას საჭიროებს. ჩვენ ვთავაზობთ უფასო დიაგნოსტიკას. ვიღებთ და გიბრუნებთ პირდაპირ კართან ზარების და გადაადგილების გარეშე. შეკეთებამდე ვაგზავნით შეთავაზებას და ვაგრძელებთ მხოლოდ თქვენი თანხმობის შემდეგ. მარტივი, გამჭვირვალე და პროფესიული. ბმული აღწერაში.